გამარჯობა. როგორ ცნობ მოვედი. გამოვაცხოთ ჩემი ახალი ვლოგი. ამჯერად პატარა ისტორიები შევკარე. დავალაგე და დავარწმუნე. გონი საინტერესო იქნება. თან ახალი თანაწამყვანი ყავს. თემა. ნუ ბოლო ერთი წელია ჩემი მთავარი თემა ეს თითქმის ადამიანია. ამას მოგვარეთ როგორ. ამიტომ არც ეს ვლოგი იქნება გამონაკლისი. აი ნახე. გამარჯობა ლილი. როგორ ხარ? როგორ ხარ, როგორ? ხო, ეს არის კამერა. ჩაწერო ჩენი ვლოგი? ხო, ახლა. დავიწყოთ? რამდენი წლის ხარ, мама? 1-ის. კბილი სადგაკ? ახლა, წვირი? ახლა, თვალი? თვალი, мама. მაგარგაკ თვალი, мама. სამედნიერო. გამარჯობა თქვი? გამარჯობა. მე ვარ ლილი. ხო. ბებუს და ბაბუს, მათ შორის ლილის კატეგორიული მოთხოვნით, ლამის ყოველ შაბათ კვირას ჩვენი მანქანა გურიისკენ მიიქანა. ბებიასთან ყოფნას ერთი დიდი პლუსი აქვს. მშობლებს შეუძლიათ ჩუმად გაბარვა. ისე უბრალოდ საქმეებზე. მოედა.
აჭვისე ვიყავი დასული და ოჩა მოვიარეთ ამ ფიქლემ იფონზე რა. წარმოგენოთ ლამაზია ეს ყველაფერი. რა მაგარი ხედი. პატრონზია. ელენა პროცესია მოიწო. ჩამოახსიეთ ურეკამდე. ვაინტერესებდა ლილის რეაქცია და ია მოლოდის გადააჭარბა. მისია ეს ნიკია, სილა. სილა. დედაც ერთობა კარგად ხო? პირჩეპეთა, პირჩეპეთა მეტენა პირელი. წყალი გვაქვს? მე ბუნდოვნად მახსოვს ჩემი შეხვედრა ზღვასთან. დაშლილი ფაზლებით ვინახავ მეცნიერებაში. ზოგჯერ ვაწყობ ფამფერად ფაზლებს და სიამოვნებს. საინტერესო პროცესია ეს ყველაფერი. მოგონებები ბავშვობიდან. სამაგიეროდ ლილის აი ეს კადრები იქნება და მე მიხარია. ნედამანახა მისი ემოციები როცა ნახავს შემდეგ. ქნაფა ლილი და სხვა. დიდი რახა ბათუმში. დაუბრუნდები ჩვენს ქალაქში და იქ არ გვაქვს ასეთი ქვიშიანი სანაპირო, მაგრამ სამაგიეროდ კენჭებს გადავყვეთ ზღვაში. მომ, აბარა. ოფიციალურად პირველი ლილის საზღვაო სეზონი. შარშანაც იყო, მაგრამ შარშან ვერ ვნახე ჩვენი ზომა კოფისებდა ეს. ამიტომ განმოვიტანეთ სეზონის, ზღვის სეზონის გახსნა. აი ამ წელს, როგორც ხნა გამოვიდა მზე და ჩვენ ვეწვიეთ კვალიტეტს. ძალიან მოწონს. ოი. ძალიან მოწონს ახალი. უნდა გაიგეთ, ოკეი. ჰაპა, ჩამე და მოდგურული ხარ. ძალიან მოგწონს, ხო? ასეთი იყო ჩემი. ჩვენი დღევანდელი ვლოგი. გონი ახალიც მალე იქნება. თუ მანამდე ლილიმ კამერა არ ჩამომართვა და თავად არ დაიწყო რაღაცების გადაღება. ესეც მალე მოხდება, ვიცი. ამიტომ ჯერჯერობით დროებით. ჩვენ მალე დაუბრუნდებით ახალ-ახალ ისტორიებით.
ნელა ვიგრძები. ტრადიციული კითხვა, თემური, როდის გავდივარ? შეიძლება გავდივარ? სტაზე. წელია ამენ ბათუმში ეს აქცია დამდება ყოველ წელს, წელს კი არა თვეს. თუმცა იყო ჩავარდნები რაღაც პანდემიის დროს, რანაირი აქცია დაგდებოდა. ახლა კი ავამუშავეთ. მეურას და პროგნოზებია. დაგვენდება სულ დროს ასე. სული და გული ჩვენთან იყვნენ. და მეკი უცვლელი რიდერი. Да, и всё подоверю.